მეგობრებო, თქვენ ახლა ხედავთ თითქმის 7 სანტიმეტრიან ზღურბლს. ჩვეულებრივი რობოტისთვის ეს გადაულახავი კედელია, მაგრამ ნახეთ რას აკეთებს დრიმის ახალი მოდელი. მოგესალმებით. მე ნინი ვარ და დღეს იმ მოწყობილობაზე ვისაუბრებთ, რომელიც თქვენი სახლის სისუფთავის სტანდარტს სრულიად შეცვლის. Dreamy X60 Ultra Complete. უკვე ალტაშია და ეს ნამდვილად არის სისუფთავის იმ დონის განახლება, რომელსაც დიდი ხანია ველოდით. ეს რობოტი ხედავს და წმენს იქ, სადაც სხვები უძლურები არიან. მოდით ყველაზე შთამბეჭდავი მაჩვენებლით დავიწყოთ. მისი შეწოვის ძალა რეკორდული 35,000 პასკალია. ასეთი სიმძლავრე ნებისმიერი ტიპის ზედაპირიდან ჭუჭყის სრულ ამოღებას უზრუნველყოფს. მიუხედავად ამ ძალისა, კორპუსი სუპერთხელია, სულ რაღაც 7.9 სანტიმეტრი, რაც იმას ნიშნავს, რომ ის მარტივად შედის დივნის თუ საწოლის ქვეშ, იქ სადაც მტვერი ყველაზე მეტად გროვდება. ამ მოდელის ერთ-ერთი მთავარი უპირატესობა ჰიგიენის ახალი სტანდარტია. ის საწმენდ ბალიშებს, პადებს 100 გრადუსიანი დუღილის ტემპერატურის წყალობით რეცხავს. ეს ტემპერატურა არა მხოლოდ ჩამჯდარ ლაქებს უმკლავდება, არამედ სრულიად ანადგურებს მიკრობებს. გაუმჯობესებული AI და კამერა კი რობოტს საშუალებას აძლევს მაქსიმალური სიზუსტით აღიქვას გარემო. ის თავად წყვეტს რამდენჯერ არის საჭირო საწმენდი ბალიშების, პადების გარეცხვა და პროცესს მანამ იმეორებს, სანამ იდეალურ სისუფთავეს არ მიაღწევს. დარწმუნებული ვარ, ეს მოდელი განსაკუთრებით ხალიჩების მფლობელებს მოეწონებათ, რადგან სხვებისგან განსხვავებით მას სიღრმისეული წმენდის ფუნქცია აქვს. რობოტი მჭიდროდ ეკვრის ხალიჩას, რათა ჭუჭყი შიგნიდან ამოიღოს, ხოლო სპეციალური Duo Divide ჯაგრისით მას საერთოდ არ იხვევს. მისი უნიკალური კონსტრუქცია თმასა და ბეწვს პატარა ნაწილებად ჭრის და ისე ისრუტავს, რაც გამორიცხავს ჯაგრისის ხელით გაწმენდის საჭიროებას. რაც ყველაზე მთავარია, ბარიერებიც აღარ არის პრობლემა. მას 8.8 სანტიმეტრამდე სიმაღლის ზღურბლის გადალახვა შეუძლია. მოკლედ რომ ვთქვათ, ეს არის სრულიად ავტონომიური სისტემა. თვით დაცვლა, თვით რეცხვა და თვით შრობა გარანტირებულია. ხოლო თუ დამატებით კომპლექტაციას შეიძენთ და კანალიზაციასთან დააერთებთ, მის დაცლასა და სუფთა წყლით შევსებაზე ფიქრიც კი აღარ მოგიწევთ. როგორც ხედავთ, Dreamy X60 Ultra Complete მხოლოდ რობოტი მტვერსასრუტი არ არის. ეს თქვენი ყოველდღიურობის და სისუფთავის სრული განახლებაა. ეწვიეთ ალტას ფილიალებს, რომ თავად დარწმუნდეთ ამ მოდელის შესაძლებლობებში. მეტი დეტალისთვის გადადით აღწერაში მითითებულ ბმულზე. მე კი დროებით გემშვიდობებით.